მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი, ახალ ამბებს სათია სამსონიძე წარმოგიდგენთ. ოზურგეთის ნომერ მე-6-ე საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია დასრულდა. Care ადამიანების დავა საქმეთ დაახლოებით ახალმა ჯგუფმა და გარემონტებულმა ინფრასტრუქტურამ კიდევ მეტი სამუშაო ადგილი მოითხო. ოზურგეთის სურათების გალერეა გურული მხატვრების ნამუშევრების გამოფენას მასპინძლობს. 4 წლის მანძილზე მსუნთლიანად 8 გამოფენა გავმართეთ მხატვართა კავშირით. გურიის პირველი ჩემპიონატი სპორტულ შეჯიბრებებში განსაკუთრებული საჭიროებების მქონე პირთა შორის გაიმართა. Ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ეთიკის კომისიას ახალი თავმჯდომარე ჰყავს. ირინა საჯაიამ გოჩა ძიმისტარიშვილი ჩაანაცვლა. აღნიშნულ ცვლილებას საკრებულოს სხდომაზე დეპუტატების უმრავლესობამ დაუჭირა მხარი. Ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომაზე დეპუტატებმა 6 საკითხი განიხილეს. Საკრებულოს წევრებმა ყველა კანონპროექტი დაამტკიცეს, მათგან ყველაზე ხმაურიანი საკრებულოს ეთიკის კომისიის თავმჯდომარის გოჩა ძიმისტარიშვილის გადაყენების საკითხი გახლდათ. Აღნიშნული მოთხოვნა საკრებულოზე 3 დეპუტატმა, ნინო გოგუაძემ, ნინო ტაბატაძემ და ნანული ორაგველიძემ დააყენეს. Საკითხის გადასაწყვეტად ფარული კენჭისყრა გაიმართა. Შედეგების მიხედვით გოჩა ძიმისტარიშვილის გადადგომას მხარი 9 დეპუტატმა დაუჭირა. 4-მა წინააღმდეგ მისცა ხმა, ხოლო 1 ბიულეტენი გაბათილდა. Საკრებულოს სხდომაზე ეთიკის კომისიის ახალ თავმჯდომარე დირინა საჯაიას კანდიდატურა იქნა წამოყენებული, რომელსაც მხარი უმრავლესობამ დაუჭირა. Ფრაქციამ ოზურგეთის მომავლისთვის ფარულ კენჭისყრაში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. Საკრებულოს აპარატში შემოვიდა დეპუტატების განცხადება. Განცხადების მოტივაცია იყო, რომ ის არაეთიკურად ექცეოდა დეპუტატებს, ხშირ შემთხვევაში აიძულებდა მას თავისი სურვილის ამბები მიეცა ხმა ამათვის საკითხთან დაკავშირებით, რასაც მოყვა დეპუტატებში უთანხმოება. Შემდეგ დღეს გავიგეთ კიდე სხდომაზე, რომ ადგილი ჰქონდა რაღაც ანგარიშ სწორებას თანხასთან და ხელფასებთან დაკავშირებით თავის ფრაქციაში, რაც გააპროტესტა დეპუტატებმა და საკმარისი დარჩა მოტივი იმისა, რომ ხმათა უმრავლესობით 9 ხმით გადააყენეს ეთიკის და სამანდატო საპროცედურო კომისიის თავმჯდომარეობით. Რახან დღეს ქალაქ ოზურგეთის საკრებულოში მოხდა სამანდატო საპროცედურო საკითხთა კომისიის თავმჯდომარის გადაყენების პროცედურა, დასრულდა და გადაყენები დასრულდა. დღესვე მოხდა ახალი კანდიდატურების დასახელება ჩემი სახით და მე ნდობა გამომიცხადა ქალაქ ოზურგეთის საკრებულოს დეპუტატებმა, საკრებულოს წევრებმა და ფიქრობ, რომ შესაბამისად ბიუროს წევრი როცა გავხდები და კომისიის თავმჯდომარე, როგორც საჭიროა, ესე უხელმძღვანელებ ამ კომისიას. უხმაუროდ არც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომას ჩაუვლია. კამათი სოფლის ქონების პრივატიზების საკითხს მოჰყვა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომაზე რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი განიხილეს. მუნიციპალიტეტის 2015 წლის დამტკიცებულ ბიუჯეტში ცვლილებები შევიდა. ბიუჯეტი გაიზარდა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გზების რეაბილიტაციისა და მოვლა შენახვის პროგრამის, ასევე უსინათლოთა ერთჯერადი დახმარების პროგრამის სოციალური დახმარების ნაწილში. აზრთა სხვადასხვაობა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული საპრივატიზაციო ქონების ნუსხის საკითხს მოხვა. სოფელ ჭანიეთის დეპუტატი სოფლის ქონების პრივატიზებით უკმაყოფილო გახდა და ამის შესახებ თავის პოზიციას დააფიქსირა. არა თუ გაიგე, ერთგარათაც რო გადაიწე სიმბოლიკად, მე ამის მომხრა თუ მოსახლეობა არის დასაქმდება, მაგრამ ეს საკრებულო თავად დღეს გეუბნები რომ ჭანიეთში იყიდება, მე გეუბნები რომ მიუხედავად იმისა რომ მე პირადად ფიქრობ რომ სოფლის ხარდაჭერის პროექტის ფარგლებში სხვა მიმართულებით უნდა დაიხარჯოს, მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ფიქრობდა რომ აქ უნდა გადაკეთებულიყო ის რაზეც წელა ვისაუბრეთ და ეს გამოვარტება და ეს ვიდა. ჩემ კოლეგას შევახსენე თუ ბიუჯეტი საიდან ივსება, ივსება ქონების პრივატიზაციიდან და ისევ ის მისოფელს მოხვარდება და დღეს უბრალოდ მისოფელში დაუჭირეთ ხარი რომ ერთ-ერთი შენობა გარემონტდება ადგილობრივი ძალებით, ადგილობრივი ბიუჯეტიდან და კიდევ ერთხელ მინდა ყველას მიუწოდო რომ ჩვენ კიდევ ერთხელ მომხრევად განსხვავებული ასრის ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ეს საკრებულოს ხდომა იქნება თუ ბიუროს ხდომა იქნება, ოღონდ ყველა ჩემ კოლეგას მინდა ურჩიო როგორც პოზიციიდან, ასე ოპოზიციიდან რომ ჩვენი განცხადება იყოს ძალიან თხოვ კომპეტენტური. საკრებულოს ხდომაზე გაუქმდა ფრაქცია კოალიცია ქართული ოცნება ეროვნული ფორუმი. ოზურგეთში ნომერ მე-6-ე საბავშვო ბაღი გაიხსნა. ნომერ მე-6-ე საბავშვო ბაღი გურიის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელმა ქეთევან მოისწრაფეშვილმა და ქალაქ ოზურგეთის მერმა ბეგისიორიძემ გახსნა. ნომერ მე-6-ე საბავშვო ბაღი ეგრეთ წოდებული რკინა ბეტონის ბინებთან მდებარეობს. შენობა სრულად არის აღჭურვილი, რეაბილიტირებული და კეთილმოწყობილია. ბაღს ორი ჯგუფის მიღება შეუძლია და 60 აღსაზრდელზეა გათვლილი. Yeah.
მინდა მიულოცო დღევანდელი დღე პატარებს, მინდა მიულოცო ასევე მშობლებს, პედაგოგებს, ჩვენს ქალაქს, რომ გაიხსნა ასეთი კარგი ახალი საბავშვო ბაღი ჩვენს ქალაქში, რომელიც გათვლილი არის 60 ბავშვზე. Minda gîtrat rom, ცოტა ხანი, სამწუხაროდ დაგვიგვიანდა ამ საბავშვო ბაღის გახსნა იმასთან დაკავშირებით, რომ შენებლებს ჰქონდათ გასასწორებელი რაღაც ხარბეზები, მაგრამ დამრწმუნდეთ, ბევრად უკეთესია, რომ ისინი ვაიძულეთ გამოესწორებინათ ყველა ის ხარბეზი, რომელიც არსებობდა და დღეს ასეთი საბოლოო სახით დასრულებულ მდგომარეობაში, ისე როგორც საჭიროა, მივიღეთ დღევანდელი ახალი საბავშვო ბაღი ჩვენს ქალაქში. ახლა დავამატეთ კიდევ ერთი ჯგუფი, ეს არის უმცროსი ასაკის, ბაგის ასაკის ჯგუფი, 2-3 წლიანი ბავშვებით, 20 ბავშვია ჯერჯერობით და სექტემბრისთვის კიდევ ერთი ჯგუფის დამატებას ფიქრობთ, იმიტომ რომ მოთხოვნა გაცილებით უფრო მეტია. საბედნიეროდ ჩემი მონაცემებით საქართველოში შობადობამაც იმატა, იმიტომ რომ საერთოდ ბაღებში ბავშვების ადგილები საკმაოდ ჭირს. Da, dar ადამიანებიც დავასაქმეთ დაახლოებით ახალმა ჯგუფმა და რემონტებულმა ინფრასტრუქტურამ კიდევ მეტი სამუშაო ადგილი მოითხოვა და დაახლოებით 6 თანამშრომლამდე ახალი თანამშრომელი შესაბამისად ახალი ჯგუფი დაემატება კიდევ უფრო მეტი თანამშრომელი ეყოლება. ოზურგეთის სურათების გალერეა მეოთხე საგაზაფხულო გამოფენას მასპინძლობს. გურული მხატვრობის გამოფენა 15 დღეს გაგრძელდება. მეოთხე საგაზაფხულო გამოფენაზე გურიის რეგიონის 28 ავტორის 120-მდე ნამუშევარია წარმოდგენილი. დამთვალიერებელს ჟანრობრივად მრავალფეროვანი ექსპოზიციის ნახვის შესაძლებლობა აქვს. აქ წარმოდგენილი ნახატები თემატურადაც მრავალფეროვანია: გრაფიკა, ფერწერა, ხალხური რეწვის ნიმუშები, პლასტელინი და ხელნაკეთი ნივთები. გამოფენა გურიის მხატვართა შემოქმედებითი კავშირის ორგანიზებით და ოზურგეთის სამხატვრო გალერეის მხარდაჭერით მიმდინარეობს. 4 წელია რაც მხატვართა კავშირი შეიქმნა. Da, 4 წლის მანძილზე მსუნთლიანად 8 გამოფენა გავმართეთ მხატვართა კავშირით სახელით. აქედან 4 საგაზაფხულო, 4 საშემოდგომო გამოფენა იყო. ყოველ გამოფენაზე მხატვრები ახალ-ახალი ნამუშევრებით ხვდებით ამ გამოფენას და ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ახასიათის ღონისძიებები საზოგადოებისთვის, ვინაიდან კულტურა პირდაპირ იყოს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის. ამის ნათელი დადასტურება კულტურის სამინისტროს მიერ სტრატეგიის შემოშოვება, კულტურის სტრატეგიის შემოშოვება, რომ სახელმწიფო გვერდში უდგას კულტურის განვითარებას და მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული სფეროს განვითარება. კიდევ ერთხელ ყველა მხატვარს, ყველა ხელოვანს, რომლის ნამუშევარი დღეს ამ გალერეაში არის წარმოდგენილი, ვუსურვებ წარმატებას. დამთვალიერებელს გამოფენის ნახვა 15 დღის განმავლობაში შეეძლება. ოზურგეთის სპორტის განვითარების ცენტრში განსაკუთრებული საჭიროებების მქონე პირთა შორის სპორტული შეჯიბრებები გაიმართა. სპორტულ შეჯიბრებაში მონაწილეობა ოზურგეთის ლანჩხუსისა და ჩოხატაურის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებმა მიიღეს. მონაწილეები ერთმანეთს შაში, ჭადრაკში, ნარცა და მკლავჭიდში შეეჯიბნენ. გამარჯვებულებმა ქალაქ ოზურგეთის მერიისგან, ქალაქის საკრებულოსგან, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობისგან და კერძო ორგანიზაციებისგან სხვადასხვა პრიზები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ცენტრისგან კი სიგელები მიიღეს. ღონისძიების ორგანიზატორი გურიის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სარეაბილიტაციო ცენტრი გახლდათ. აღნიშნული ღონისძიება წელს პირველად ჩატარდა და სამომავლოდ უფრო მასშტაბურ ხასიათს მიიღებს. გადაიქნებოდა ვაი გურიის შეზღუდულაში გამარჯვებულებთან ყველაზე რომანდება პარალელურ თამაშებს. გადაიქნებოდა ის საერთოდ. კიდე დავამატებდი და ასეთი ღონისძიება ებითაც არის სტატიროა. თუ ჩავუხალთ საზოგადოების რაცა, ბევრად ფაქტურა შეიძლება გადაფერე. როდესაც ვერთობდება საზოგადოებაში, თავადაც ასეთ გონისძიებას. საზოგადოება დაწოდებებს ვაჩი, რომ ჯერეთი საზოგადოება ადამიანებს სასკილო ყლავსის სისტემიზაციული გარემო და დაწოდებებს ვაჩი, რომ შესაძლოა შეზღუდული გარემო საერთოდ არ არსებობს, ანუ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. ზეპები აუცილებლად ადაპტირება გვჭირდება პირველში ადამიანებთან ურთიერთობები, ჩართულობა, საინტერესოა ახალ-ახალ საფეები. გარემოსთან შეთავსება ძალიან საინტერესოა. კულტურისა და დასვენების პარკში ზღაპრის კვირეულის ფინალური ეტაპი გაიმართა. ზღაპრის კვირეულის ფარგლებში სხვადასხვა მუსიკალური გასართობი პროგრამა იყო წარმოდგენილი. დასკვნით დღეს მუსიკალური ნომრებით და ორი სპექტაკლით ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების მოსწავლეები წარდგნენ მაყურებლის წინაშე. დამსწრეების მუსიკალურ განწყობაზე ციხის ფერდის, ანასეულის მესამე საჯარო სკოლის მოსწავლეები და საქველმოქმედო ასოციაცია გურიას ბენეფიციარები ზრუნავდნენ.
Anaseulis Sajaro Skolis mosavlebma spektaklis samenaze gamartes. Kartul, inglisul da rusul enebze spektaklis Chritina da Chianchuala sakmaot saintereso sanakhavi gamodga. Meore Sajaro Skolis mosavlebma ambavi mkhetsa da katsta itamashes. Spektaklma meore Sajaro Skolis mosavlebis gulshematkivrebis da ara marto mati didi ovatsiebi daimsakhura. Scapris Piraulis Paglepsis, spectaclebit Hexi, Sajaros, Colis, Mustaule, Mamires, Monotileova, Piraulimni, specialul de jury, Camargebus, Camoavnes. Suntem mirua spectaclepsi Monotileova. Da, a fost cam mirua, da, am dat, acum de scola și cam odio, da, a fost. Auditorii este nașit, dar dacă e Italia, e ca momentona. Și dacă e mine, e rule, e magram. Auzulie este rule, mă dacă ar găsi ca moment, dar mă ce mi monatile. Monatile au bămirut, cu tmet la școală, în tăiet la asociația Guria. Hei, dau Italia, cam chiar, dar vreau să fiu parcă cam o să-ți mă da. Mă asta vreau să mă da, am pe urmă, mușa, vreau să-ți mă da, am pe urmă, mușa, vreau să Ești gata, ce-mi scălta să vă